Თუშეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ირაკლი ტრიპოლსკი მოსახლეობას შეხვდა. მან ამორჩეულ წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. შეხვედრას კია ყარყარაშვილი, ნინელი ჯანკვეტაძე და კოალიციის წევრები წესრებოდნენ შეკრებილი მოსახლეობის უკმაყოფილება თუშეთის სკოლის მასწავლებლის სიტყვით გამოსვლამ გამოიწვია. მისი თქმით, ახლანდელმა მაჟორიტარმა მოსახლეობისთვის ბევრი რამ გააკეთა. შეხვედრას დამოუკიდებელი პრესის წარმომადგენლები წესრებოდნენ, რომლებიც მოსახლეობას კამერებზე აფიქსირებდნენ. გაწევა შესაძლებელი იქნება და გამიწვევთ და იკავებით. დღეს უმეტესად ვისაუბრეთ საარჩევნო ყუთებთან მისვლაზე, ხმების დაცვის საკითხებზე ვისაუბრეთ, იმიტომ რომ მოსახლეობა ძალიან აღელვებულია, მონდომებულია, განწყობა ძალიან კარგია, უნდათ ჯერათ მათ ჩვენი ჩვენს ხარეს არიან. ხელისუფლებას მომავალი არ აქვს, მისი გამარჯვებით საქართველო დამარცხდებოდა. სწორედ ამიტომ ხარდასაჭერად ხანდახან იქ, სადაც ჩემ სიტყვას ფასია ქართული ოცნების ღონისძიებაზე, მაჟორიტარი დეპუტატების საარჩევნო კამპანიაზე, იმიტომ რომ თუშეთი ფასანაური ესეც მხარეა, რომელთა შვილებმაც, როგორც ძველი არაგველების მოდგმის თავმოავლებმა, ჩემ გვერდზე გაიარეს აფხაზეთის ომი, ბევრი რაღაცგანმა თავი დასდო. ძალიან კარგი შეხვედრა იყო, უამრავი ადამიანი გამოვიდა, რაც კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ აი ესეთი რაღაც ხრიკები არ შჭრის უკვე. აღარ შჭრის არც მოგზავნა ადამიანის, არც აი ესეთი რაღაც სპეციალური კიდე დაჭერა უსამართლოდ პირიქით. ეს იმ ადამიანები, ვინც დაუშვათ, კიდე ცოტა ფრთხილად არიან და შეშინებულები არიან, პირიქით იმათაც უკვე საბავს აძლევს. რეალურად რაც ხდება აქ და თვითონ ხალხის განწყობას და ამათა აზრს დაიან, ნამდვილად ჯერ არ ეს პროგრამა იქნება მისაღები და იქნება ნამდვილად სიკეთის მომენტი.